Rizqeb saubars dghevandeli gadatsemis pirvel stomartan, es aris David Usupashvili, Lelo Sakartvelosvis ert-erti lideri. Baton David, mogesalmebit, madloba gadatsemashi monatsileobistvis, chven bunebrivia gvekneba kitkhoebi dghevandel gamosvlasan dakavshirebit, me vusmine quradghebit tkvens gamosvlasat sitqvit, magram pirvel rikshi minda dagisvat kitkhva, romelits ekhoba Grigoriadisis sakmes, sasamartlos gadatsqotilebas, am qolaperze reaktsiebs, vitsit rom politikuri partiebi reagireben aktivurat am sakitkhze, rogoria tkveni politikuri jgupi poziția am temastan dakavshirebit. Mogesalmebit, Lelos poziția iqo darcheba da zalyan mqari da mkapio am movlenebis dros ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ქვეყანა მიეყვანა უფსკრულთან და ადამიანებმა ქვეყანა გადაარჩინებს ამ უფსკრულიდან. Ამიტომ ის ხალხი, ვინც ქვეყნის გადარჩენის მცდელობისას აქტიურობდნენ, ახლა ხელისუფლების მხრიდან მათი დევნა, ეს არის ყოველად მიუღებელი, განსაკუთრებით იმის გამო, რომ კონკრეტულად, ბაზარესთან დაკავშირებითაც და კიდე სხვა ბევრ კონკრეტულ შემთხვევაში, პოლიტიკური ლიდერები, მართველი პარტიის ხელმძღვანელები, გვევლინებიან პროკურორებათაც, ჯალათებათაც და კიდე უარესებათ. Და გამოდიან და უკვე მტკიცებით ფორმაში ლაპარაკობენ, ვინ რა ინტერესით მოქმედებდა, ვინ რა ჩაიდინა, აღარაფერს ვამბობ იმ ყოვლად უმსგავსო განცხადებებზე, რომლითაც ყველაზე უფრო ისეთი დაბიური ინსტინქტების გაღვიება ცდილობენ საზოგადოების გარკვეულ ფენებში, რომ მათში ზიზღი გააღვიონ. ბატონო ნიკობახიძის განცხადება, სადაც ის ორიენტაცია არეულ პირზე, როგორც ორიენტაცია არეულ პირზე საუბრობს გრიგორიადისე, ალბათ ამასაც გულისხმობთ. Amasats gulisqvob, imeton ro am khals tavgza aqs areuli, ukve ese igi, ar vitsi, mati propagandistuli usindisoba, usirtskhviloba da ukhamsoba, me ar vitsi ras shevadaro, shevadari ar vitsi, ki iqo Gebelsi sadgats. Da, ai Gebel sobașii egibrebieni, ertmanets. Tam zizgista, ragața pe sidzulul, danergoașii egibrebieni, ertmanets. Da, vin samași amhels mat, maciolis pe prezident madres, seriozul la tamhila, zusta tam imatulevit. Imat, gdebem, bralsom, polarizația sunt scopt helso. Heli supleba, se zhalhi, verga umclauda, verga umclauda, ara kvalificii urobizgamo, uhirebule bizgamo, dar rogorčanski ide uprod seriozul i probleme bizgamo, romelic mama valci, nimedia. Satanado profesionalii მიხედავენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ამისი ლაპარაკი და ამისი კეთება, რომ არის დაუშვებელი, ეს არის ზნეობის და მორალის კანონები და სტანდარტები პირველ რიგში და მეორე სამართლებრივი და პოლიტიკური და ასე შემდეგ. Ამიტომ ლელოს პოზიცია აქ არის ურხევი. Გასაგებია, ბატონ დავით, მოდი გადავიდეთ პრეზიდენტის გამოსვლის საკითხზე. თქვენი გამოსვლიდან დამამახსოვრდა ფრაზა, აღვადგენთ ამ კავშირს თუ გესმით ხო ბატონ დავით? Ti batona. Tkveni gamosvlidan damamaxsorda ert-erti fraza bevr sakitxze isaubret tkven Zurabishvilitan dakavshirebit, mas choris imaze, rom prezidenti gabrazebulia imit, rom Sakartvelo, romelsats mietsa unikaluri shansi akhla gaugebrobashia, tkven akhsenet, rom 2-ode tslis tsin, rom gabrazebuliqo Zurabishvili, sheizleboda upro tsin qopiliqavit, magram araushavs jer kidev aris dro. Ai risi shetsla shesadzlebeli da ra protsesshi sheuzlia tavad Zurabishvilis gada დამწყვეტი როლის თამაში. ბუნებრივია, ის უნდა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორი, ხო, ამავდროულად, როდესაც ამ ცვლილებების შესაძლებლობაზე საუბრობთ. Გვითხარით თქვენი მოსაზრება ამ საკითხზე? Უფრო კონკრეტულად რას გულისხმობთ? Დღეს არ არის დრო და ადგილი პრეზიდენტ ზურაბიშვილის მთლიანი საპრეზიდენტო საქმიანობის შეფასების, მაგრამ არც მე პერსონალურად, არც ლელოს არ დაგვიმალავს და არ, ასე ვთქვათ, მოგვრიდებია ძალიან სერიოზული კრიტიკა დაწყებული იმ საარჩევნო კამპანიიდან, რაც ყველამ ერთად ოცნებამ და მან აკადრა ქართველ ხალხის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის კარტის გათამაშდა და ასე შემდეგ. მაგრამ 2 წლის წინ დიახ, ქალბატონი პრეზიდენტი, რომ ყოფილიყო ასეთი პრინციპული, ამისი დრო და ადგილი იყო შარლ მიშელის შეთანხმების შესრულების პროცესი. აი, შარლ მიშელის შეთანხმებიდან ასე უმტკივნეულოდ რო გამოძვრნენ მათი ჭკუით ოცნების ლიდერები, ამიტომ წამოვიდა მე კასკადი ამ საშინელი შეცდომების პოლიტიკის, რომელიც ემთხვევა ერთადერთ პოლიტიკას, რუსულ პოლიტიკას, და ამაზე პრეზიდენტმაც ღიად მიანიშნა. მაგრამ რისი დროა დარჩენილი? დროა დარჩენილი იმისა, რომ ჩვენ დავივიწყოთ იმაზე ფიქრი და იმედი, რომ ოცნება გონს მოვა,
რომ ოცნება 12 პუნქტიან რეკომენდაციებს დაინახავს როგორც ქვეყნისთვის გამოსავალს და არ შეხედავს მას როგორც ფორმალობას, რომელიც უნდა რაღაცა ქაღალდები შეკრიბონ და მე საქაღალდეში ჩადებული ბრიუსელში გააგზავნონ და პარალელურად აკეთონ ყველაფერი იმის საწინააღმდეგო, რაც იმ ქაღალდებში თუნდაც სანახევროდ ჩაწერეს. ამითი, რა თქმა უნდა, ჩვენ ევროპას ვერ მიუახლოვდებით, ამითი პირიქით უფრო დავშორდებით. Რა არის შესაძლებელი და ისაც პრეზიდენტმა თქვა და რასაც ლელო დიდი ხანია საუბრობს, რომ ჩვენ ქართველ ხალხსაც და ევროპასაც უნდა დავანახოთ, რომ საქართველოში ვართ პოლიტიკური ძალები, მოქალაქეები, ინდივიდები, ზოგი პრეზიდენტია, ზოგი მოქალაქეა, ექსპერტია, ჟურნალისტია, პოლიტიკური პარტიის წევრია, მაგრამ აქ ვართ ქართველი ხალხი, რომელსაც უბრალოდ რაღაც ემოციების დონეზე კი არ გვინდა ევროპა, ჩვენ ევროპა გვინდა მისი სტანდარტებით. ამიტომ ლელო, როდესაც ამუშავებდა და ამუშავებს 12 პუნქტის შესაბამის კანონპროექტებს სასამართლოს ძირფესვიანი რეფორმის თაობაზე, მართლა სერიოზული ანტიკორუფციული ბიუროს შექმნის თაობაზე და რა ისეთი რაღაც ბუტაფორიის, რომლის გახსნა დღეს გამოგიცხადეს, რომელიც ესე იგი შვიდი ზემდგომის ქვეშაა და თითის განძრევის საშუალებას არ მისცემს, რაც არც პრემიერი და არც მისი გარემოცვა, რომ მართლა რამე კორუფციული ფაქტები გამოიძიოს. ჩვენი შეთავაზები იმასთან დაკავშირებით, რომ სავიზო რეჟიმი შემოღებულიყო რუსეთთან, ჩვენი შეთავაზები იმასთან დაკავშირებით, რომ სისხლის სამართლებრივი დევნა უნდა დაწესდეს იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოს კონსტიტუციურ ვალდებულებას არ ასრულებენ და არაკეთებენ ყველაფერს საქართველოს ევროინტეგრაციისთვის და ხელოვნურად უშლიან ხელს ამ პროცესს. და უამრავი სხვა საკითხი, იგივე პოლარიზაციის დაძლევის თემები, დეოლიგარქიზაცია და ყველა ამ თემაზე ჩვენ, ვისაც მოსაზრებები იდეების დონეზე კი არ გვაქვს, გეგმების, პროგრამების და კანონპროექტების დონეზე გვაქვს. ჩვენ ეს დაგჭირდება. ეს ხელისუფლება მალე აღარ იქნება. ახლა საკითხი ასე დგას. ჩვენ გადავდგათ ეს ნაბიჯები და ევროპას ჩვენი ალტერნატივა დავანახოთ, ჩვენი ხედვა, იმისი, რომელიც თანხვედრაშია ევროპულ ხედვასთან, თუ დავიკრათ გულზე ხელი და ველოდოთ ოცნება, როდის გააფუჭებს ამ საქმეს, როდის ჩავარდება ჩვენი კანდიდატობის საკითხი მორიგჯერზე ევროპაში და მე ველოდოთ, რომ ესე ოცნებას რომ გავუშვებ, ჩვენ მერე დავიწყებთ მუშაობას. ჩვენ ლელო ვიზიარებთ პრეზიდენტის სულისკვეთებას, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ევროპამ საქართველოში დაინახოს არა თეორიული პოტენციალი, არამედ რეალური მზაობა ქართველი ხალხის, რომ უახლოეს არჩევნებზე შეცვალოს ეს ხელისუფლება, რომელსაც ევროკავშირთან დაახლოების ეშინია, არ უნდა აღიზიანებს, რა უნდა? უნდა ის, რაც ახლა მას დაიცავს სხვადასხვა ტიპის კრიტიკისგან დემოკრატიის თვალსაზრისით. აი ამ საკითხში, რა თქმა უნდა, ჩვენ მზადვართ პრეზიდენტთან ვითანაშობ. ოცნებასთან დაკავშირებულ, არ ვიცი, კამათს, მათ ხილებას ასე შემდეგ, ამაში ნაკლები დრო უნდა დავხარჯოთ. ჩვენ ქართველი ხალხი უნდა დავარწმუნოთ, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია. კი, გასაგებია, თქვენ ახსენეთ ოცნება, თქვენ თქვენსავე გამოსვლაში ასევე თქვით, რომ შეუძლებელია ადამიანები ვერ ხედავდნენ რა დღეშია ქვეყანა, ის რაც ხდება ქვეყანაში ქართული ოცნების ლიდერობის გამოისობით, მაგრამ მე მინდა კითხოთ ესეთი რაღაც. აი, თქვენი როგორც პოლიტიკოსის შეფასებით, ვინ იყო დღეს სალომე ზურაბიშვილის მიმართვის ადრესატი? ეს იყო ოცნება, უნდა ყოფილიყო ივანიშვილი, თუ აი ვის ელაპარაკებოდა ის კონკრეტულად? როგორ ფიქრობთ? აი, მათ შორის პასუხისმგებლობის საკითხების გამოკვეთა მან და ისეთი განცხადებაც იყო ერთ ნაწილში, აი 21 წლიდან გადახოლ კურსზე, რომ ამან გამოიწვია არაერთი კითხვის ნიშანი, ვის შეიძლება ელაპარაკებოდეს ის და თუ არ ელაპარაკება ივანიშვილს, მაშინ რატო? პრეზიდენტ ზურაბიშვილს დარჩა პრეზიდენტობის იმდენივე დღე და თვე, რამდენიც ამ პარლამენტს. ანუ მომავალი საპარლამენტო არჩევნები ნიშნავს უკვე ახალი საპრეზიდენტო არჩევნების პროცესის დაწყებას. ეს პრეზიდენტ ზურაბიშვილს ძალიან მკაფიო ჩარჩოებში აყენებს. მას სურს დაასრულოს თავისი საპრეზიდენტო მოღვაწეობა ამ უმაღლეს პოსტზე ჩვენი ქვეყნის, ისე როგორც ოცნების მიერ მოყვანილმა, ოცნების მიერ გაჩუმებულმა, ოცნების გამო ესე იგი სადღაც შეყუჟულმა, თუ მან გააგრძელოს ის, როგორიც მოევლინა ის საქართველოს, როდესაც ჩამოვიდა ჯერ საფრანგეთის ელჩად და მერე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იმ ხაზის, იმ არ ვიცი გენეალოგიის, იმ პოლიტიკური მდინარების გაგრძელებად, რომელთა თა შთამომავალია და სადაც ფეთქავდა მუდმივად დამოუკიდებელი ევროპული საქართველოს ძარღვი. მე დარწმუნებული ვარ და ამას ვამბობ სრული რწმენით, რომ ამ კონკრეტულ საკითხში
Salome Zurabishvilistvis, ucan dasahevi da mosari de araperi arasebobs, uamrav skvasakit shiman ukanazdaihia, moeri da kidets, trozehmada aramoigo da aseshem da aseshem da arvits ragatsebs angaris utsevda. Magram rodesats sakitqi dgas ase. Საქართველო წინწავა ევროპისკენ და ევროპული ინტეგრაციისკენ, თუ ის დამუხრუჭდება ვიღაცეების გამო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის წამსვლელია ყველა გონივრულ ნაბიჯზე. Ესაა ჩემი პოზიცია. Ახლა, კონკრეტულად დღეს რა დავინახე მე, როგორც არსუ პირველ დღეს მოხმა პოლიტიკაში, მის გამოსვლაში. Diah man, როგორც იტყვიან, პოლიტიკურად მიწაში ჩადო. Ii ყველა ის ხალხი ვინც იყო უმრავლესობის წარმომადგენლები, თავის მთავრობიან პარტიიანა და ასე შემდეგ. Magram man datova Bețuis Khidi Ivanishvili. Konkretulat Ivanishvilitan. Imtoro mis mier moçodebuli istoria chveni uakhlesi tsarsulis. Kho, iqo ase vtkvat, chota ar iqos sheperadebuli, rom ai problemebi Evropidan gadakhveva daiqo mas shemdeg rats Ivanishvili tsavida morigjerze partiis tavzhdomareobidan. Me batan David, sasakha iqo es bodis diktis, sasakha iqo es gantskhadeba, batan David, nakhet ai ras ambobs, modi maqorebas shevaxsenot es citata, is ambobs rom 2019 წელს გავრილოვის ჩამოყვანი და დასვით ქვეყნის მიმართ პირველად გააჩინეთ ეჭვები და კითხვის ნიშნები, თუმცა რეალურად ხელისუფლების საგარეო კურსის ფერის ცვალება იწყება 2021 წელს, როდესაც ქართულ პოლიტიკას ტოვებს ქართული ოცნების მაშინდელი პარტიის თავმჯდომარე ივანიშვილი. Იწყება დიდი გაუგებრობა, ვინ არის პასუხისმგებელი ამ კურსზე. Აი, როგორ უნდა გავიგოთ ეს განცხადება, რომ ის თქვა აცილება ხდება პასუხისმგებლობის, ბუნდოვანი ხდება ეს საკითხი, თუ არ არის აქტორი ივანიშვილი დღევანდელი ქართული პოლიტიკის, ასე ესმის ზურაბიშვილს? Მე მგონია, რომ სახელმწიფოს მეთაური ზურაბიშვილი, რომელიც არ არის პოლიტიკურ მხარეებში, ასე ვთქვათ, ისე ინტეგრირებული, როგორც პოლიტიკოსები ვართ, ცდილობს ბოლომდე ამოწუროს შესაძლებლობა იმისა, რომ ივანიშვილს მორიგ ჯერზე გაუჩნდეს თავის გადარჩენის, ასე ვთქვათ, ამოცანა. Man რამდენჯერმე ამ წლების განმავლობაში ეს ჩაატარა ფოკუსები, ხან ვიღაცის გაკვირვებული სახით გაშვებით, ხან რაღაცაზე დათანხმებით, ხან მე შეტრიალებით, შემოტრიალებით და ათასი რაღაცა მანევრებით. Ну, პრეზიდენტ ზურაბიშვილს როგორ ჩანს, უნდა რომ ეს ხაზი ბოლომდე გაარკვიოს და ამოწუროს. Ну, ამ ტაქტიკაში მე მას ვერც გავყვები და ვერც გავაკრიტიკებ. Მისი გადმოსახედიდან მან შეიძლება რამე ამდაგვარი არის ცადოს, ეს მისი საქმეა. Მაგრამ მეორე ნაწილი, რომ რა უნდა გაკეთდეს ხვალ, მე დარწმუნებული ვარ და მინდა მჯეროდეს, რომ ეს იქნება დამოკიდებული ზუსტად იმაზე, რა არის საჭირო ქვეყნისთვის, რომ ევროპული ინტეგრაციისკენ წინ წავიწიოთ და არა რასურს მიძინა ივანიშვილს. Ხო, დღეს სრულიად ცალსახად. Salome Zurabishvilma, გარკვეული რაღაცა დავარქვევდი, მაშველი გოლი თუ რაღაცა გადაუგდო ივანიშვილს, რომ ეი, შენ იქ სადღაც რომ გონია რომ ვერ ხედავთ, ხედავთ, ვიცი რომ არსებობ, ვიცი რომ გადაწყვეტილებები შენთან თანხდება, ამას ვაში ვიცი აქ შედეგები რა ხდება. Ამიტომ საბოლოოდ, ესე იგი, ჩავიქნიო ხელი შენზე, თუ კიდევ რაღაცის გამო, ეს სანქციების შიშის გამო იქნება, ეს ვინმეს არ ვიცი დაყვავების გამო იქნება და არ ვიცი რის გამო იქნება, შეძლებ რაღაცის გაკეთება. Ეს არის სალომე ზურაბიშვილის მცდელობა, ჩემი აზრით. ლელო ამ მცდელობაში ზურაბიშვილს არ გაყვება და ვერ გაყვება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და ჩამოყალიბებული გვაქვს ჩვენი პოზიცია, რომ ეს გადაწყვეტილებები და ეს ვაქანალია რაც ხდება და ეს ყველაფერი, ეს ამ 2 და 3 ირაკლის თავში კი ამწიფდება, არა, სხვაგან წიფდება და ეს ზოგადად ამ ვექტორის ცვლილება და რაც უფრო ანტიევროპულია და რაც უფრო რაღაცა ის არის შუა საუკუნეების სიბნელეს რომ მოგაგონ იმ ადამიანების და იმ იდეოლოგიის წინ წამოწევა, ეს რა თქმა უნდა ხდება მოქმედი თავმჯდომარის გამითითებით კი არა და ყოფილი თავმჯდომარესთან შეთანხმებით ასე შემდეგ, ჩვენ ასე გვჯერა. Zurabishvilis tu surs ეს ხერხი და ტაქტიკური ნაბიჯი გამოიყენოს. Მაგრამ აქ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ ევროპამ, ევროპელმა კოლეგებმა, პოლიტიკოსები იქნებიან ეს, ევროპელმა მოსახლეობამ, რომლისაც საქართველოს წევრობა ევროპაში რაღაცა საქართველოს საკითხის გადაწყვეტა კი არ არის მარტო და იმდენად, არამედ ევროპას გვაწყობს თუ არ გვაწყობს საქართველოს აქ ყოფნა. Ამაზეა სამსჯელო. Და ევროპა თუ ხედავს დღევანდელ პრემიერს და დღევანდელ
Dreondel, partii, subartoli partii, stau jumărez, isini, am trăit decembrie și Agața, ozda me ore sau cunista, ozda me same sau cunista decembrie și țahlu sa ca cu care venim doar. Madlo. Eurocaușiris, Europa, Nișnaus, Europis, Bedis, Ciabarebas, Sakartvelos premierii suisați, Sakartvelos prezidentii suisați. Am to, Centu Gaertia nebulizali spăvit, Europa s-a dat la Heptrom, Ertim Hriu, Kartulot Snebas, Maleșev Sulit, Arceu Nebze, Tameorem Hriu, Ishal Himins, Mat Șev Sulit, Vart, Europul, Standard Ebis, Kidevi Meore, Vara, Teorii Uligam Zerebule, Viaramed, Mosul, nemitor, aka, etildreoba, aka, tavisupleba, aka, usaptreoba. Da, Sakartvelos șirdeba, ca Sakartul, identoba șirdeba, Europul, integrație, Rom, Ardau, Cetim, Glebis, Hahashi, Rom, Levits, Mlarova, Koskar, Șemu. Madlo, Babaton David, Tagem și Dobebit.